ეს ვახშე ერთი წუთი. სალამი მეგობრებო, როგორ ბრძანდებით? ალბათ გახსოვთ რომ მე შეგპირდით რომ ენის გასატეხებს ვიტყოდი, რომელიც ჩემთვის წარმოუდგენელია, როგორ ვთქვა. ხო და მე ამოვარჩიე ოთხი ესეთი ენის გასატეხი, რომელსაც დიდი ალბათობით ვერ ვიტყვი ერთი საათს ნახევრის მანძილზე. ეხლა ვესწრებით რომ ეგ ყველაფერი წარმოვთქვათ. დიახ, ასეთი მნიშვნელოვანი საკითხისთვის მე ლეპტოპი მოვიტანე, იმიტომ რომ დიდად დავინახო ასოები, ისედაც ვერ ვკითხულობ ვერაფერს და ცოტა დიდად მაინც იყოს. პირველი ესეთი ენის გასატეხია, ეს ვახშე ერთი წუთი. პირველი ასეთი ენის გასატეხია ეს შეშა საშასიას ალტერნატიული ვერსია, რომელიც უფრო რთულია. ანუ თქვენ ნახეთ ჩემი წარმოთქვა, ეს შეშა საშასი რო არის მაგის რა, მაგრა ვამბობ მაგას და ეხლა გართულებული ვერსია არის, რომელიც უნდა ვთქვა. ეს შეშა საშასია საშა შეშით საშიშია. დიახ, გული მერევა უკვე. ეს შეშა საშასია საშა შეშით თითქმის იყო, მე იმედი მაქვს, რომ ეხლა შემდეგზე ვიტყვი და ბევრს არ ვიწვალებ ამაზე. ეს შეშა საშასია საშა შეშით საშიშია. ჩინურ ენას უფრო გავდა ვიდრე რაღაცა ქართულ გამართულ წინადადებას. ეს შეშა საშასია შეშა ეს შეშა საშასია ეს შეშა საშასია საშა შეშით ეს შეშა საშასია საშა შეშით საშიშია. ეს შეშა საშასია საშა შეშით საშიშია. აი, მშვენიერი იყო. ეხლა ერთი-ერთი რაც უნდა ვეცადოთ, არის რომ ცოტა სწრაფად ვთქვათ, ხო? ანუ ესენი ეხლა ვინ ლაპარაკობს? მე არა. ეს შეშა საშასია საშა შეშით საშიშია. ოპა! დიდი მადლობა. გამოვიდა მეგობრებო. მე ჩავთვლითი ყოველ შემთხვევაში, იმედი მაქვს რომ თქვენც მithვლით. სანამ შემდეგ ენის გასატეხზე გადავიდეთ მეგობრებო, მე და ვაიმე გთხოვთ რომ გამოგვიწეროთ, იმიტომ რომ გვეხმარება ენის გასატეხის წარმოთქვაში, დიახ. გამოვიწერეთ.